მოგესალმებით ეთერში ამ თავარი 12 საათზე ახალამბეს ნეთია ქოქოსაძე გადაცნობთ. სისხლიანი ანგარიშ სწორებად თბილისში ნუცუბიძის ქუჩაზე გლოვოს კურიერს თავს დაესხნენ. თემოსი გუას ფიზიკურად რამდენიმე ადამიანი გაუსწორდა მას ჭრილობები ფეხის არეში ცეცხლსასროლი იარაღიდან აქვს მიყენებული. დაზარალებულის მდგომარეობა მძიმეა როგორც ირკვევა შემთხვევა იმ დროს მოხდა როდესაც კურიერმა შეკვეთა კონკრეტულ მისამართზე მიიტანა ამის შემდეგ კი მას რამდენიმე პირი ფიზიკურად გაუსწორდა. ნინო გიგაური არკვევს მოხდარის შესახებ დეტალებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება ნინო რა გახდა კონკრეტულად სისხლიანი ანგარიშწორების მიზეზი და თუ დააკავა პოლიციამ სავარაუდო დამნაშავეები. დიახ, ნათია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, პოლიციას ჯერჯერობით არც ერთი დამნაშავე არ დაუკავებია, მიუხედავად იმისა, რომ ცნობილია და როგორც აქ მცხოვრები ადამიანები, შემთხვევის ადგილზე მცხოვრები ადამიანები ჩვენ გვიყვებიან, დაახლოებით 8 ადამიანი იღებდა სისხლიან დაპირისპირებაში მონაწილეობას, აქედან 4 გოგონა და 4 ბიჭი, თუმცა ჯერჯერობით პოლიციას არ ყავს არც ეჭმიტანილი და არც ერთი პირი არ არის დაკავებული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნუცუბიძის პლატოს მე-4 მიკრორაიონში, სწორედ იმ ადგილას, სადაც ეს შემთხვევა მოხდა. ოპერატორს ვთხოვრობ კადრში კიდევ ერთხელ გვაჩვენოს მიმდებარე ტერიტორია. როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, დაახლოებით საღამოს 6 საათზე მოხდა შემთხვევა. გამოიძახეს გლოვოდან პროდუქტი, რა დროსაც აღმოაჩინეს ადგილზე შეკვეთის ადგილზე მიტანისას, რომ პროდუქტს ეკლდა ერთი ბოთლი ლუდი. სწორედ ამ ფაქტის შემდეგ დაურეკეს კურიერს და სთხოვეს, რომ დაბრუნებულიყო უკან მისამართზე და დაბრუნებულს უკვე მისამართზე ეზოში დახვდნენ ადამიანები, რომლებიც აქ როგორც აქ მცხოვრები ადამიანები ჩვენ გვიყვებიან იყვნენ არაფხიზელ მდგომარეობაში და 3 ჭრილობა ორივე ფეხში აქვს მიყენებული ახალგაზრდა მამაკაცს. ის მიუხედავად იმისა, რომ ამ ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, ირგვლივ არის კორპუსები და სავარაუდოდ ბევრი ადამიანი შეესწრებოდა ამ ფაქტს, ზოგიერთმა მათგანმა გაიგო კიდეც გასროლის ხმაც, მიუხედავად ამისა არც ერთ მათგანს არ დაურეკავს არც სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოსაძახებლად, არც პატრულის გამოსაძახებლად და მას შემდეგ, რაც სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღით მიაყენეს 3 ჭრილობა ფეხის არეში ახალგაზრდა მამაკაც, ის თავად თავისი ავტომობილით ჩამოვიდა უკან და თვითდინებით შევიდა უკვე ხეჩინაშვილის სახელობის კლინიკაში. როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ წუთისთვის არის მძიმე. როგორც თვითონ გვიყვება, ჩამოვიდა მისთვის უცნობი ქალბატონი, რომელმაც შეკვეთა გამოართვა და ასე დაშორდნენ ერთმანეთს და რამდენიმე მეტრი ჰქონდა გავლილი მოპედით მიდიოდა უკვე შინისაკენ, როდესაც დაურეკა მისთვის უცნობმა, ვარაუდობს, რომ ნასვამ მდგომარეობაში იყო ეს მამაკაცი, რომელმაც უთხრა, რომ შეკვეთას აკლდა ერთი ბოთლი ლუდი და მას დააბრალა, თითქოს მან მოპარა ეს ლუდი და მოკლედ მოსთხოვეს, რომ დაბრუნებულიყო და გაერკვიათ ადგილზე, ვითარება თუ რატო აკლდა შეკვეთას ეს ერთი ბოთლი ლუდი და როდესაც მივიდა ამ კორპუსთან, როგორც გვიყვება, ჩამოვიდნენ მამაკაცები, 4 მამაკაცი იყო, 4 ქალი იყო, რომლებმაც დაუწყეს ცემა და ეს ამდენი ადამიანი უტყამდა ერთ ბიჭს და შემდეგ ფეხებში დაახალეს ჯერი, ასე ვთქვათ, იარაღიდან. ანუ რა იარაღი არის ეს, ჩვენ არ ვიცით და მინდა გითხრათ, რომ შემთხვევიდან უკვე რამდენი საათი გავიდა, თითქმის 24 საათი გახდება, რაც გავიდა მომხდარიდან, სროლიდან და ჯერჯერობით თემოსთვის არ გაუკეთებიათ ოპერაცია, არამოუღიათ ტყვის გულები და შესაბამისად ტყვის გულა არ არის ამოღებული და ამიტომ არავინ არ იცის, რა იარაღიდან არის მისთვის ნასროლი. ამიტომ ჩემთვის და ოჯახისთვის გაუგებარია, გაურკვეველი არის, რატომ ამტკიცებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ექსპერტიზის გარეშე, რომ პნევმატური იარაღიდან არის ჭრილობები მიყენებული დაზარალებულისთვის. რა შეეხება დაშავებული მამაკაცის მდგომარეობას, დღეს ხეჩინაშვილის კლინიკაში მას გადაუდებელი ოპერაცია უნდა ჩაუტარდეს, ქირურგიულ ჩარევას საჭიროებს. არსებობს გარკვეული რისკები ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ასევე გეტყვით იმასაც, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როგორც უკვე მოისმინეთ, გავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ პნევმატიკური იარაღით არის გასროლა განხორციელებული, თუმცა ჯერჯერობით არ არის დეტალები დადგენილი და შესაბამისად ჩვენ არ შეგვიძლია დადასტურებულად
ეს ვთქვათ, როგორც უკვე გითხარით, საღამოს 6 საათზე გუშინ ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონში გამოიძახეს გლოვოს კურიერი, რომელმაც პროდუქტი მოუტანა მომხმარებელს. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ამ პროდუქტს ეკლდა ერთი ბოთლი ლუდი, რის გამოც დაიწყო უკვე სისხლიანი დაპირისპირება. როგორც თვითმხილველები გვიყვებიან ჩვენ, 8 ადამიანამდე მონაწილეობდა, ფიზიკურად სასტიკად უსწორდებოდნენ გლოვოს კურიერს, როგორც გოგონები, ასევე ბიჭები. მადლობა, ნინო გიგაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსული სიმბოლიკა ორბეთის ტაძრიდან ჩამოხსნეს. შესაბამისი გადაწყვეტილება ტაძრის წინამძღვარმა მხოლოდ მას შემდეგ მიიღო, რაც ფაქტით მთავარი არხი დაინტერესდა და ინფორმაცია საზოგადოებას მივაწოდეთ. ინფორმაცია ქართულ ეკლესიაში ოკუპანტი ქვეყნის ეროვნული სიმბოლიკის არსებობის შესახებ თავდაპირველად დეკანოზმა ილია ჭიღლაძემ სოციალური ქსელის მეშვეობით გაავრცელა სოფელ ორბეთის ტაძარში მისულ. მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს კი ტაძრის კედელზე განთავსებული რუსული გერბი და დროშა დახვდა. ტაძრის წინამძღოლი რუსული სიმბოლიკის განთავსებას იმის ხსნის, რომ მასზე თითქოს ხატია გამოსახული. ეპარქიის ხელმძღვანელი მეუფე ანანია კი მთავართან საუბრისას ამტკიცებდა, რომ ფაქტის შესახებ მან არაფერი იცოდა. ნინო კეკელია გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, თემის დეტალებით გისმენთ ნინო. მთავარი არხის გადამღები ჯგუფი, როგორც შენ აღნიშნე ნათია, ჩავიდა ორბეთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში და იქ წინამძღვარს ასეთი განმარტება ჰქონდა, რომ წმინდა გიორგია გამოსახული რუსეთის დროშაზე და ამიტომ როგორც ხატი ისე დაკიდა ტაძრის კედელზე. თუმცა მოგვიანებით ჩვენ მან გვითხრა, რომ ჩამოხსნილია ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე ეს დროშა და რუსული სიმბოლიკა ორბეთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძრიდან და შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად. თუმცა შვიდის მიზეზი ნამდვილად არ არის ის, რომ ერთ კონკრეტულ შემთხვევაში ჩამოიხსნა რუსული სიმბოლიკა ტაძრის კედლიდან. როგორც თეოლოგები ამბობენ, ეს არის სისტემური პრობლემა, რადგანაც ჩვენ ვხედავთ, რომ ინდივიდუალურად სასულიერო პირები იღებენ გადაწყვეტილებას რუსული დროშები აღმართონ ქართულ ტაძრებში და სიმბოლიკა განათავსონ, ამაზე არ რეაგირებს არც საპატრიარქო, არც ხელისუფლება, რომლის მოვალეობაც არის ძალიან სწორი გზავნილები ჰქონდეს ეკლესიას, რომელიც არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. ეს დროშა არ ეგრევე ხატი. რაგინე გამორთე გაბარათი რა. რუსეთის დროშა და რუსული გერბია, მამალო. ხატი როგორ არის რუსეთის დროშა და გერბი? ხალიჩაზე გამოსახული იყო წმინდა გიორგის ხატი. ეგ ხატი ვაკურთხე და ჩამოკიდე. მინდოდათ რა ჩამოხსნა? ჩამოხსნელი არის. ჩამოხსენით? კი. რატომ ჩამოხსენით თუ ხატი არის მომხსენ? თქვენი პირადი გადაწყვეტილებით დაკიდეთ? კი ბატონო. რამდენი ხანია რა ტაძარში? გამორთი რა პარა. რამდენი ხანია უბრალოდ გეთქვით? სამწუხაროდ ეს არ არის ერთი ეპიზოდი ჩვენი ეკლესიის ცხოვრებაში, როდესაც ჩვენ ძალიან მკაფიოდ გრძნობთ რუსეთისა და რუსული სიმბოლოებისადმი გამოკვეთილ სენსიტივებს. თქვენ გახსოვთ ალბათ ლომისასთან დაკავშირებული ფაქტი, როგორ ძალიან გულშველად ყვებოდა წინამძღვარი, რომ კარგი ურთიერთობები აქვს რუსებთან, რომ მათ მოაქვს შოკოლადები, მასპინძლობენ და ასე შემდეგ. მთავარი ის არის, რომ ეპიზოდებზე კი არ უნდა გქონდეს რეაქცია, არამედ იმ მიზეზებზე, რაც იწვევს ამგვარ დამოკიდებულებას. რაც შეხება თვითონ ფაქტის შესახებ, დეკანოზმა ილია ჭიღლაძემ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ორბეთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში იყო რუსული სიმბოლიკა გაკრული ტაძრის კედელზე. თავად ეპარქიის წინამძღვარმა მეუფე ანანიამ ჩვენთან საუბრისას თქვა, რომ მსგავსი ფაქტის შესახებ არაფერი იცოდა. ადგილზე მისულ მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს კი დახვდა რუსული დროშა რუსული სიმბოლიკებით ტაძრის კედელზე. როგორც გვითხრა ჩვენ უკვე წინამძღვარმა, ჩამოხსნილია ეს სიმბოლიკა, თუმცა როგორც აღნიშნავენ თეოლოგები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ეს არის პრობლემა, რომელზეც უნდა რეაგირებდეს პირველ რიგში საპატრიარქო და ასევე სახელმწიფო, რადგანაც არ შეიძლება თუნდაც ინდივიდუალურად ქონდეთ ტაძრის წინამძღვრებს კეთილგანწყობრული ურთიერთობები ოკუპანტ რუსეთთან.
მადლობა ნინო კეკელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მორიგი კრიტიკული გზავნილი ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რობინ დანიგანი იმ მიზეზებს განმარტავს, რის გამოც მრავალ ეროვნული სამხედრო წრთნა ღირსეული პარტნიორი განუსაზღვრელი ვადით შეაჩერეს. გადაწყვეტილებაში ერთებულმა შტატებმა საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვის ფარგლებში გადადგა მიზეზი ივანიშვილის პოლიტიკური გუნდის ანტიდასავლური რიტორიკა და მთავარი სტრატეგიული პარტნიორის წინააღმდეგ გაჟღერებული ცრუ ბრალდებებია. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამ დრომდე დუმს, როგორია ექსპერტების პოზიცია, ნინი ბალანჩივაძე განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნინი. დავიწყაფემით, რომ 24 საათზე მეტი გავიდა მას შემდგომ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ღირსეული პარტნიორის საერთაშორისო წრთნები და სწავლება საქართველოში 2024 წელს აღარ გაიმართება და ის განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. თუმცა ამ დრომდე დუმს მთავრობის მეთაური, ჩვენ არ ვიცით რა არის პოზიცია, ირაკლი ყობახიძისა, იღებს თუ არა პასუხისმგებლობას საქართველოს პრემიერი იმ დრამატულ შედეგებზე, რაც მოჰყვა უკვე ქართული ოცნების ქმედებებს და ნაბიჯებს. საერთაშორისო ექსპერტები, პოლიტოლოგები ყველა ერთხმად თანხმდება იმაზე, რომ ქართული ოცნების ნაბიჯები არის ახლა ცალსახად, ეს ნაბიჯები არის პრორუსული და საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ იზოლაციაში მოაქციოს საქართველო სწორედ რუსეთის ოკუპანტის სახელმწიფოს პირისპირ. და გარდა ამისა, ისინი ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ წლების განმავლობაში 30 წელზე მეტია, რაც საქართველო და ამერიკა არიან მეგობრების სტრატეგიული პარტნიორები. მათ შორის ამ წლების განმავლობაში მიმდინარეობს საქართველოს ჯარის თავდაცვის უნარიანობის გაზრდა წრთნები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. თუმცა ახლა ქართული ოცნების არჩევანი არის ცალსახა, მათთვის აღარ არის საინტერესო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, აღარ არიან საინტერესო ევროკავშირის წევრი ქვეყნები და ისინი აკეთებენ ყველა ისეთ ნაბიჯს, რომელიც სწორედ ჩვენ გვაშორებს სტრატეგიული პარტნიორებიდან. ასევე საერთაშორისო ექსპერტები თანხმდებიან იმაზე, რომ თავდაცვის უნარიანობის გაზრდისთვის და იმისათვის სწორედ, რომ ევროკავშირთან და ნატო სტანდარტებთან შესაბამისობაში მოვიდეს ქართული ჯარი, ამისთვის მნიშვნელოვანი არის ეს საერთაშორისო წრთნები, რომელიც წელს უკვე აღარ ჩატარდება საქართველოში და ყველა იმაზე საუბრობს, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ახლა მოქმედებს ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან საწინააღმდეგოდ. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც საქართველო ინარჩუნებს სტაბილურობას, არის ის, რომ რუსეთს მიაჩნდა, რომ რუსეთი ხედავდა, რომ საქართველო იღებდა პარტნიორულ თანამშრომლობას შეერთებული შტატებისგან. აი ამ გზიდან გადახვევა, რომელიც დაიწყო ადრე 90-იან წლებში, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა შეერთებული შტატების მიერ ღირსეული პარტნიორის გაუქმება სამწუხაროდ არის სიმბოლური გამოხატულება იმისა, რომ ეს ხელისუფლება არ იქცევა როგორც ღირსეული პარტნიორი. ბოლო 12 წლის მანძილზე მართალია ქართული ოცნების ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად გაუცხოვდა ურთიერთობა საქართველოს და დასავლეთ შორის, მაგრამ აი ეს სამხედრო პარტნიორობა იყო მაინც ის ძაფი, რომელსაც ეს გაუცხოვება თითქოს არ შეხებია და აი ახლა მივედით იმ ზღვარზე, როცა ეს ბოლო ძაფიც წყდება. და ას ვართ ვითარებაში, როდესაც აი ამ აგრესიული მეზობლის რუსეთის პირობებში საქართველო სტოვებენ ამ თავარი სამხედრო პარტნიორის გარეშე. ძალიან ძიმე ვითარებაა, ხო, ფაქტობრივად დეგრადაციის პროცესი ჩვენი ქვეყნის ურთიერთობების დასავლეთთან ზოგადად, ხო, შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან გრძელდება, მიდის ძალიან სერიოზული ტემპით, ყველა მიმართულებით მე ვიტყოდი, ხო, და მათ შორის უსაფრთხოების განზომილება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქაც უკვე დაიწყო, როგორც ხედავთ, ძალიან ძიმე, უბრალოდ მივიღე ძალიან ძიმე განვითარება. თუ ესე გაგრძელდა და ამ ხელისუფლების პირობებში სხვანაირად ვერ გაგრძელდება, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უცილებლად ვბრუნდებით რუსეთის იმპერიაში. ჩვენ ამ დრომდე ვიცით თავდაცვის მინისტრის ირაკლი შიქოვანის პოზიცია. ის გაუგებარს უწოდებს ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის მხრიდან მიღებულ გადაწყვეტილებას და ამბობს იმას, რომ არსებობს სხვა ფორმატები და ამ ფორმატებით გაგრძელდება ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თუმცა განცხადებიდან რამდენიმე საათში რობინ დანიგანმა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში უპასუხა თავდაცვის მინისტრს, ის არის მკაფიო საკუთარ გზავნილებში და ამბობს იმას, რომ გაუგებარი არაფერი არ არის და ცალსახა არის ის
ხალხის გადაწყვეტილება თუ რაც მიიღო. ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტმა მისი თქმით ეს ყველაფერი გამომდინარეობს სწორედ დეზინფორმაციული კამპანიიდან, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება და ცალსახა არის გზავნილები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. მან ასევე ისაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის გზავნილებთან დაკავშირებით, რომელმაც პირდაპირ განაცხადა გასულ კვირას მედიასთან, რომ გაგრძელება იქნება და იქნება მორიგჯერ საპასუხო ნაბიჯები ქართული ოცნების ხელისუფლებისადმი. Defense Department. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის განცხადება ძალიან მკაფიოა. იქ არის საუბარი მიზეზებზე, თუ რატომ მოხდა ერთობლივი წვრთნების გაუქმება. ეს რა თქმა უნდა სამწუხაროა, თუმცა გაუგებარი არ არის. ამ საკითხზე ჩვენ ვისაუბრეთ და სახელმწიფო მდივანმა მკაფიოდ განაცხადა, რომ მიმდინარეობს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების გადახედვა. შესაბამისად, ამ კონტექსტში მოხდა აღნიშნული წვრთნების გაუქმება, რადგან ადგილი ჰქონდა საჯარო განცხადებებს გარკვეული პირებისგან, მათ შორის მართველი პარტიის წევრებისგან, და ამიტომ მიმდინარეობს ურთიერთობების გადახედვა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სამწუხაროა, თუმცა იმედი მაქვს, რომ ჩვენი ურთიერთობები დაბალანსდება. პენტაგონის გადაწყვეტილებით ღირსეული პარტნიორი საერთაშორისო წვრთნების საერთაშორისო სწავლება 2024 წელს საქართველოში აღარ გამართება და ის განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. წესით დრო განსაზღვრული იყო 25 ივლისიდან 6 აგვისტომდე ამ წვრთნებისთვის, თუმცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება და მთავარი მიზეზი, რასაც ჩვენ განცხადებაში ვკითხულობთ, არის დეზინფორმაციული კამპანია ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ, რომელსაც ასე აქტიურად წარმოებს ქართული ოცნება, თუმცა მართველი გუნდი არც პასუხისმგებლობას იღებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ყველა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ თანხდება ქართული ოცნების გარდა, თანხდებიან იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს. მადლობა, ნინი ბალანჩაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტიქია დედაქალაქში, წუხელღამი, ძლიერმა ქარმა და წვიმამ თბილისში პრობლემები შექმნა. სხვადასხვა უბანში დაზიანებულია საგზაო ინფრასტრუქტურა და ავტომობილები. დაიტბორა ქუჩებიც. ქარმა რამდენიმე უბანში ხეები მოგლიჯა. სტიქიის შედეგად დაშავებული არავინა. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდის გაუარესება დღის ბოლომდე შენარჩუნდება. რა პრობლემები შექმნა სტიქიამ დედაქალაქში? დეტალებს კონკრეტულად ჩვენი ჟურნალისტი ჯეიჰუნ მუჰამედ ალი გვიამბობს ახლა პირდაპირ ეთერში. დიახ, წუხელღამე კონკრეტულად ბახტრიონის ქუჩაზე, სადაც მაღალსართულიანი ბინები მდებარეობს, აქ ამწეკრანებიც არის, სადაც ძლიერი ქარის შედეგად ამწეკრანი ჩამოვარდა. ადგილზე ჩვენთან საუბრისას კომპანიის წარმომადგენლებიც საუბრობენ იმაზე, რომ ძლიერი ქარისა და წვიმის შედეგად აქ მეხი დაეცა. მეხს აბრალებენ სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები ამ ამწეკრანის ჩამოვარდნას და ასევე ამწეკრანის ჩამოვარდნის დროს კინა დაიცა ერთ-ერთ ადგილზე ყოფ მანქანას, ავტომობილს სერიოზული ზიანი მიაყენა მანქანას, ასევე ერთ-ერთი საცხოვრებელი ბინის აივანი არის ჩამონგრეული, სადაც სახლის შიდა პერიმეტრზე ზიანი არის მიყენებული, ამის კადრებიც გვაქვს ჩვენ. ასევე შეგახსენებთ, რომ ღამის განმავლობაში ძლიერი ქარის შედეგად მოხსნილი რამდენიმე საცხოვრებელი სახლის სახურავები წაქცეულია ხეები, ის შედეგადაც რამდენიმე ავტომობილები არიან დაზიანებული და ძლიერი ასე ვთქვათ უხვინალეკიანობის გამო დაიტბორა თბილისის უმრავლესობის ასე ვთქვათ უმრავლესი ქუჩები. აქ ვიყავ სახლში ვიყავ. რა მოხდა ზოგადად როგორ გადაინახა? არ მე არაფერი არ დამინახია, პროსტა ჩამოვედი და ეს ჩამოგდებული იყო. ხო და ვინ ხარ? მანქანა დაზიანდა. მე ხი დაეცა კაცო, მე ხმადა გაწყვიტა ისენი მაგის დამჭერები და ისენი. მე დამირეკეს წუხელის მოსახლეობამ, რომ ცეცხლი მოეკიდა კრანსაო. დენზე არ არის ჩართული კრანი, დენი გათიშული იყო და ცეცხლი საიდან გან არავინ არ გადამაშავა. არა, ვიცი მე, მაგრამ მე ხი იყო, მე ხი დაეცა. ნა თვითხილველები არიან, აკრო ნახეს რომ კრანი თუ ასე წვიმა რომ წამავიდა, ძალიან მაგრადეთ ის იყო წვიმა, რა ქეში წვიმა იყო და მე გავიგე ხარი რომელია, მე წაიღო მთელი თბილისი და მე იქეთ კრანი გადაწყდა რა შუაზე. მე რო გავიხედა უკვე ის იყო ჩამოვარდნილი იყო. შეგახსენეთ, რომ ღამე თბილისში ძლიერი წვიმის და ქარის შედეგად დაიტბორა ქუჩები, მოხსნილია საცხოვრებელი სახლის სახურავები, წაქცეულია ხეები, რის შედეგადაც ავტომობილებია დაზიანებული. კონკრეტულად ბახტრიონის ქუჩაზე ამ წეს ჩამოგრევის შედეგად ადგილზე ავტომობილია დაზიანებული. ჩვენ ხედავთ ახლა ადგილზე
საგამოძიებო სამსახურის ლენტა არის გავლებული ადგილზე, ანუ ის იმას ნიშნავს, რომ შემთხვევის ადგილზე უკვე საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენლები იყვნენ მოსული, თუ რა მოხლით გამოძიება დაიწყო, თუ არა ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს. მადლობა, ჯეიჰუნ მუჰამედ ალი საუბრობდა პირდაპირ ეთერში თბილისში მომხდარი სტიქიის დეტალებით. ძიმე ინფრასტრუქტურული მდგომარეობა წყალტუბოს ცენტრალურ პარკში, მუნიციპალიტეტის მთავარ რეკრეაციულ სივრცეში. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, ბალახის სიმაღლე ხშირ შემთხვევაში 2 მეტრსაც კი აჭარბებს. წყალტუბოს პარკში არსებულ ძიმე მდგომარეობაზე საუბრობს ოპოზიციაც, ხელისუფლების ოპონენტები. საკურორტო ქალაქის რეკრეაციულ სივრცეში არსებულ პრობლემებზე პასუხისმგებლობას ადგილობრივ ხელისუფლებას აკისრებენ. ირაკლი ვაჩიბერაძე გაეცნო ადგილზე არსებულ ვითარებას და დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. გაუთიბავი ბალახი და ეკალბარდები, დაზიანებული ძელსკამები და სანაგვეურნები, მოუწესრიგებელი საპირფარეშოც. ეს კურორტ წყალტუბოს მთავარ რეკრეაციულ სივრცეში არსებული მდგომარეობა. მუნიციპალიტეტის ცენტრში 80 ჰექტარზე გაშენებულ უნიკალურ პარკში უმეტესი ნაწილი გაუვალ ტყედ არის ქცეული. კურორტ წყალტუბოს პარკში არსებულ მდგომარეობაზე საუბრობს ოპოზიციაც. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება საკურორტო ქალაქის რეკრეაციულ სივრცეს სათანადო ყურადღებას არ აქცევს. მათი თქმით, ერთდროს ტურისტული პოტენციალი ცნობილი კურორტი დღეს მოუწესრიგებელ მდგომარეობაშია. ჩვენ ვიმყოფებით წყალტუბოს ცენტრალურ პარკში, რომელიც ევროპაში ფართობით ერთ-ერთი ყველაზე დიდი სარეკრეაციო სივრცე არის, მაგრამ დღეს აქ სრულად განადგურებული არის ინფრასტრუქტურა, ტურისტული ინფრასტრუქტურა. წელსაც, ისევე როგორც გასულ წლებში, ადგილობრივი ხელისუფლება სრულად მოუმზადებელი შეხვდა ტურისტულ სეზონს. არადა ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება წყალტუბოელებს ყოველი არჩევნების წინ პირდება აყვავებულ ეკონომიკას, გაზრდილ ტურისტულ რაოდენობას, მაგრამ აქ თუ რამეს ხედავთ ჩვენ აყვავებულს, ეს არის ეკალბარდები. წყალტუბო დგას უამრავი გამოწვევის წინაშე, მიტოვებული ინფრასტრუქტურული პროექტები, მიტოვებული სანატორიუმები, აღარაფერს აღარ ამბობს სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობაზე ამ ქალაქში. უბრალოდ ეს პარკი არის ამის კარგი ილუსტრაცია და კარგი მაგალითი ზოგადად რა ხდება ამ ქალაქში. და ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ ამ ქალაქის კორუმპირებული მილიონერი მერი ბიუჯეტზე მიმულ ადამიანებს გუშინდელ სურათზე აწერიებდა, რომ თითქოს ამთარში გადავიღე, თითქოს სამი წლის წინ გადავიღე. ერთი ის ვერ დააწერია, რომ ნაციონალური მოძრაობის როსა ეს სურათი გადაღებულიო, იმიტომ რომ 9 წელი ეს ადამიანი თვითონ წარმოადგენდა ნაციონალურ მოძრაობას. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ კურორტ სათანადო ყურადღება ესაჭიროება და ამისათვის ხელისუფლებამ ქმედითი ნაბიჯები უნდა გადადგას.